ჩემპიონატში ამ თავარი წაზება და იაკობაშვილთან და დიგო ჯოჯოასთან ერთად. თავარი არხის გუნდი წარმოგვიდგინეთ. როგორ ემზადება საქართველოს ნაკრები მეორე მატჩისთვის ევროპის ჩემპიონატზე? პირდაპირი რეპორტაჟი ჰამბურგიდან. ყველოდებით ყველას განუშევდი მის აქვს თუ არა ბილეთი, ერთად შევქმნათ სამბაჩო განწყობა. სანქციების პოლიტიკა გაგრძელდება და გამკაცრდება. ვაშინგტონში კიდევ უფრო მაღალ პოლიტიკურ დონეზე კიდევ ერთხელ აფრთხილებენ ქართულ ოცნებას. ის, რასაც ჩვენ გავაკეთებთ, არის სანქციების დაწესება იმპირებისთვის, რომლებიც ჩართულნი იყვნენ უცხოური აგენტების შესახებ კანონში. მეორე მატჩი ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრები ხვალ ჰამბურგში ჩეხეთის ნაკრებს დაუპირისპირდება. ეს მეორე ტურის შეხვედრაა და ორივე გუნდისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. საქართველოსაც და ჩეხეთსაც ჯერჯერობით არც ერთი ქულა არ აქვს და გამრამასებული ფაქტობრივად სრულად დაკარგავს შემდეგ ეტაპზე გადასვლის შანსებს. სწორედ ამ უდიდესი მნიშვნელობის გამო ორივე გუნდი მაქსიმალურად კონცენტრირებულია მატჩზე. ნაკრებები უკვე ჰამბურგში არიან, აქვე იმყოფებიან ქომაგებიც. ისევე როგორც დორტმუნდში, ხვალ ჰამბურგში საქართველოს ნაკრების ფანები ხმაურიან მსვლელობას და გულშემატკივრობას გეგმავენ. ჩვენი ჟურნალისტი დავით ერაძე კვლავ ჩვენს გუნდთან და გულშემატკივართან ერთად იმყოფება და ჰამბურგიდან გვერდება პირდაპირ ეთერში. დიახ, ორივე ნაკრები, როგორც თქვი, პაატა ჰამბურგშია. უფრო მოგვიანებით საქართველოს ნაკრები ჩამოვიდა ჰამბურგში, ვინაიდან ჩვენმა გუნდმა ვარჯიში გამართა იქ, სადაც იყო დაბინავებული ფელბერჩი, რის შემდეგაც დაახლოებით შუა დღეს გერმანიისთვის გამოემგზავრა უკვე მატარებლით საქართველოში. ვრცელდება საქართველოს ნაკრების ოფიციალური ფოტომასალა, სადაც გუნდთან ერთად ჩვენ ვხედავთ ოთარ კიტეიშვილს, თუმცა ჯერჯერობით არ შეგვიძლია ძლია გადაჭრით, ვთქვათ, შეძლებს ან პირიქით ვერ შეძლებს თუ არა ეს ფეხბურთელი ხვალ ჩვენი ნაკრებისთვის დახმარებას, თუმცა ბოლოს წინა ვარჯიშზე, რომელზეც ჩვენც ვიყავით, კიტეიშვილი ძირითად გუნდთან ერთად არ უვარჯიშია და როგორც ჩანს ტრამვა ბოლომდე არ არის მოშუშებული. რაც შეეხება თავად პრესკონფერენციებს, ამ წუთებში ჰამბურგის სტადიონზე იწყება საქართველოს ეროვნული ნაკრების თავარი მწვრთნელისა და ფეხბურთელის პრესკონფერენცია, ხოლო ჩეხების კონფერენცია დაახლოებით 2 საათის წინ გამართა. ჩეხეთის ნაკრების ფეხბურთელები ამბობენ, რომ ძალიან რთული მისიის ქვეშ არიან, ვინაიდან ძალიან ძიმე თამაში ჰქონდათ მათ პორტუგალიასთან. იმდენად ძიმე, რომ რამდენიმე ფეხბურთელმა ეს ვერ გადაიტანა, ღამე თეთრად გაატენეს. იმდენად რთული იყო ამ მარცხთან შეგუება, ვინაიდან მოგეხსენებათ, რაღაც ისეთი ბავშვური შეცდომის შედეგად უკანასკნელ წუთებზე მიიღეს პორტუგალიისგან ბურთი და კარგეს სასრუელი ქულა. და ახლა ჩეხეთის ნაკრებიც იგივე მდგომარეობაშია, როგორც საქართველოს. ნებისმიერ ორივე გუნდს ჭირდება აუცილებლად 3 ქულა, იმისათვის რომ იფიქრონ მერვედფინალის საგზურისთვის. თავის მხრივ საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებმაც ძალიან კარგად იციან ეს და ჩვენთან საუბარში ისინი აცხადებენ, რომ ყველაფერს გააკეთებენ ჯერ მხოლოდ იმისათვის, რომ საკუთარი აქ ყოფნა დაამტკიცონ, რომ ეკუთნით არიან უძლიერესები და გარდა ამისა ის მაყურებელი, რომელმაც ათასობით კილომეტრი გამოიარეს, მათ საკომაგოდ კიდევ ერთხელ თავაწეულები დატოვონ. ფული თამაშის მოლოდინში ვართ ყველა, მაგრამ ისეთ ტურნირზე ვთამაშობთ, რომ აქ მარტივი თამაში შეუძლებელია რომ გქონდეს. ამიტომ ჩემი აზრით გუნდი მზად არის 100% ფსიქოლოგიურად და ფიზიკურად და ყველა ფეხბურთელი, ვისაც მიეცემა მოედანზე გასვლის საშუალება, 100% ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ დადებით შედეგს მივაღწიოთ. ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გულშემატკივარს, მთელი საქართველო ჩვენს გვერდით არის და ჩვენ ამ ყველაფერს ძალიან ახლოს ვგრძნობთ. მინდა რომ მათ უთხრა რომ გააგრძელონ ესე ჩვენი მხარდაჭერა და ჩვენი მხრიდან კიდე ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ვასახელოთ ჩვენი ქვეყანა. ვნიმავთ სამოჩემ ნიაკო ველკო ვესდუ. კვარაცხელია დიდი ვარსკვლავია, განსაკუთრებით გასულ სეზონში გამოირჩეოდა, როდესაც ნაპოლიმ სკუდეტო მოიგო. ის კი ერთ-ერთი უძლიერესი იყო. ჩემპიონობა მისი დამსახურება იყო. ეროვნულ ნაკრებში მისი როლი ცოტა განსხვავებულია. საქართველოს ასევე ყავს სხვა კარგი მოთამაშეები, თუმცა ყველა მასზე საუბრობს. მზად ვარ თვითამაშოთ. კვარაცხელია ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო ფეხბურთელია, მაგრამ სხვებიც უნდა გვახსოვდეს. კარგი თავდამსხმელები ყავთ, იციან სახიფათო მომენტების შექმნა. კონტრშეტევებზე გადასვლა ძალიან სწრაფად და ეფექტურად გამოსდით. დიახ, როგორც გითხარით, საკმაოდ მრავლად არიან აქ ქართველები, თუმცა სანამ გულშემატკივარზე გადავალ, მე მინდა გითხრათ, რომ აქ ძალიან ბევრია სხვადასხვა სპორტის წარმომადგენელი. აქ ჩვენ ნახეთ
საქართველოს ნაკრების ყოფილი ფეხბურთელი სანდრო კობახიძე, ასევე საქართველოს წყალბურთელთა ნაკრების მოქმედი და ერთ-ერთი ლიდერი ანდრეა ბითაძე. მოკლედ თითოეული მათგანი ჯერ პირველ რიგში მადლობას უხდის ნაკრებს იმ თავდადებისთვის, რომელიც პირველ შეხვედრაში ვნახეთ. მათ სხვადასხვა გამოხმაურებებს საცილზეც გააკეთეს აქცენტი და ამბობენ, რომ თითოეული გერმანელი თუ ყველა ის ადამიანი, ვინც აქ საქალმაგოდ არის ჩამოსული, ამბობს, რომ საქართველოს ნაკრებმა მხოლოდ დადებითი ემოციები დაუტოვა მათ. მხოლოდ ის ფაქტი რა ღირს, რომ პირველი ეტაპის საუკეთესო თამაშია სწორედ საქართველო თურქეთის დაპირისპირება იქნა მიჩნეული, რაც შეეხება სპორტსმენების განწყობას. ისინი აი ამ ხვალინდელ დაპირისპირებას წმინდა სპორტული თვალსაზრისით უდგებიან. საქართველოს გუნდურ სპორტებში გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ამ ხელ ტურნირებზე მიიღოთ მონაწილეობა. იგივე წყალბურთის ეს ბედნიერი მომენტი გქონდა ჩვენ 10 წლის წინ. სხვა სპორტებშიც, მაგრამ ფეხბურთი მაინც უსხვა არის ქართველი ხალხისთვის, გულშემატკივრისთვის. ევროპის ჩემპიონატზე გასვლას მსახურებთ, ფეხბურთელები მსახურებენ და დაგვიდგაძლივს ეს სანატრი მომენტი ქართველი სპორტსმენების სახელით. შემიძლია წყალბურთი ლების უფრო რა კონკრეტ და უსურო ჩვენ ბიჭებს წარმატება. უკვე ძალიან დიდი მიღწევა აქ რომ მოვედით და კი რა თქმა უნდა მეტი გვინდა და მეტის პოტენციალი გვაქვს და შეგვიძლია მეტი. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ რომ სამხულას წამოვიღებთ ამ თამაშიდან. მე ფიქრობ ეს იყო გამარჯვება ყველა თავი ყველანაირად. ის რა თქმა უნდა გულის წყვეტა გვაქვს, მაგრამ ესეთ თამაშით ევროპის ჩემპიონატის დაწყება არის სასრულიად დიდი ბედნიერება და ამასაც ულოცავ ყველას. შეხეთან გებით საკმაოდ სერიოზულ შანსი გვექნება რუკიდან გასვლის, ამიტომ დიდი მოლოდინი მაქვს რომ იქნება ჩეხეთის ნაკრებს, ამიტომ რომ იმის იმედი თურქეთთან თამაში მაძლევს იმის საფუძველს, რომ მე პირადად დიდი იმედი მაქვს რომ ჩეხეთის ნაკრებს შეგვიძლია რომ მოუგოთ. ამიტომ ნახოთ, ძალიან დიდი ხარდაჭერა იქნება ისევ ნაკრებს და ვფიქრობ რომ ეს ისტორიული პირველი სამი ქულაც მან მოხდება. ხარდაჭერა ნამდვილად დიდი ექნება ჩვენს ნაკრებს, უკვე ცნობილია ის ლოკაცია, სადაც შეიკრიბება ჩვენი ნაკრების გულშემატკივარი შტელინგერის სადგურიდან. 10 საათზე დაიწყებს ჩვენი გუნდის კომაგი შეკრებას, ხოლო 11 საათზე დაიწყება მსვლელობა. ეს მსვლელობა იქნება საკმაოდ მასშტაბური, თუმცა გაცილებით ნაკლებ დისტანციაზე, ვიდრე ეს იყო დორტმუნდში. დაახლოებით 2 კილომეტრამდე დისტანციის გავლა მოუწევთ ჩვენს კომაგებს, თუმცა როგორც ჩვენთან საუბარში მათ განაცხადეს, უკვე ჰამბურგში გაცილებით დიდ რაოდენობას ელოდებიან კომაგებისა და რაც ყველაზე უფრო მთავარია, ისინი ვარაუდობენ, რომ უკვე ხვალინდელ შეხვედრაში ქართველი კომაგი ჩეხებზე მრავლად იქნებიან. თურქებთან ძალიან დავიჩაგრეთ, ძალიან ბევრი თურქი იყო და ვფიქრობ, რომ ჩეხებთან როგორც სტადიონზე, ისე ფანებშიც ვაჯობებთ რა და თან ნაკრებმა ისეთი იმედი მოგცა თამაშის მხრივ, რომ მგონია, რომ მოუგებ დაუცილებლად. სტადიონზე და სტადიონის გარეთაც ძალიან საბრძოლო განწყობაა. თელმა მსოფლიომ გამოარჩია ის, რომ ეს თამაში იყო უდავოდ პირველი ტურის საუკეთესო მატჩი და ამბობდა, რომ თურქებმა შეიძლება თამაში მოიგეს, მაგრამ ქართველებმა მათი გულები და აი ყველა მაგაზე ლაპარაკობდა, გერმანელები, შოტლანდიელები, ბრიტანელები, აი ყველა ვინც ხვდებოდა გვეუბნებოდნენ. ამიტომ ეს იყო ძალიან წავაგეთ, მაგრამ ალბათ ისე წავაგეთ, როგორც ყველაზე კარგი იქნებოდა, რომ წავგვეგო. ძალიან ამაყებმა დავტოვეთ და თავაწეულებმა მოედანი და ხვალაც ველოდებთ უფრო მეტ ქართულ გულშემატკივარს. დღეს ჩამოვედით ჰანოვერიდან ჰამბურგში და ჰამბურგის ქუჩებში ყოველ მეორე მესამე ადამიანს ქართულს ხვდებით და ეს ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო შეგრძნებაა, რადგან 14 წლის წინ მაშინ, როდესაც ქართული სპორტის კომაგები დაარსდა, თავარი მიზანი ჩვენთვის იყო რომ გავსულიყავით ამ ფორუმზე, რომელიმე დიდ ფორუმზე და დღეს, როდესაც ჩვენ აქ ვიმყოფებით, უბრალოდ არ გვაქვს იმის უფლება რომ რაიმე თავი დავზოგოთ. მსვლელობას დაიწყება დაახლოებით 11 საათიდან დილით, ლოკაციას გვაქვს გონიზება მონიშნული და ყველოდებით ყველას განუშევლად იმის აქვს თუ არა ბილეთი, ერთად შევქმნათ სამაჩო განწყობა ახლა უკვე ჰამბურგის ქუჩებში.
Машасе хвал гадамцквети дღე არის როგორც საქართველოს ასევე ჩეხეთის ნაკრებებისთვის. თუმცა რა თქმა უნდა ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი საქართველოს ნაკრების მდგომარეობა, იმეც ვიტოვებ რომ ჩვენმა ფეხბურთელებმა იმ უმძიმესი შეხვედრის შემდეგ სრული რეაბილიტაციაც მოახდინეს და ხვალინდელ შეხვედრას გუნდის სრულ მზადყოფნაში შეხვდება თავის მხრივ შტელინგენის სადგურს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ 10 საათზე უკვე დაიწყებს ქართველი გულშემატკივარი შეკრებას, დრეს კოდი უცვლელია, თეთრი მაისურები, თეთრი ფერი იქნება აქტუალური, ვინაიდან ქართული სექტორი უნდა იყოს გამორჩეული და ყველასგან განსხვავებული. ხვალ, რა თქმა უნდა, ჩვენ დაგიბრუნდებით უახლესი ამბებით თავისი მსვლელობით, ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი და ცხელი დღის მოლოდინი გვაქვს. დიდი მადლობა დათო, დავით ერაძე საუბრობდა ჰამბურგიდან პირდაპირ ეთერში, სადაც ხვალ საქართველოს ჩეხეთის მატჩი გამართება. ქართველი ემიგრანტების საპროტესტო მსვლელობა ბერლინში. ქვეყნის მოქალაქეები, რომლებიც ქართული ოცნების პოლიტიკის გამო იძულებული გახდნენ ქვეყანა დაეტოვებინათ, ამ წოთებში ქვეყნის პრემიერ-მინისტრს ღიად უფიქსირებენ საკუთარ პროტესტს. გერმანიის დედაქალაქში ასობით ჩვენი თანამოქალაქე სკანდირებს არა რუსულ რეჟიმს. აქცია იმართება სასტუმროსთან, სადაც პრემიერ-მინისტრი საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ საზეიმო ღონისძიებაში მონაწილეობს. ზეიმს მხოლოდ ქართულ ოცნებასთან დაახლოებული პირები ესწრებიან. საელჩო მიღებაზე არ დაპატიჟა არც ერთი ქართველი ემიგრანტი, რომელსაც მკაფიო სამოქალაქო პოზიცია აქვს. თათია წოწონავა გვერდდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. თათია, რა ხდება ახლა ბერლინის ცენტრში? ახლა ამ დროისთვის, როგორც სამთავრობო საზეიმო მიღება, ასევე ემიგრანტების საპროტესტო აქცია არის უკვე დასრულებული, თუმცა უნდა ითქვას ის, რომ გასული რამდენიმე საათის განმავლობაში ის ქუჩა და ის ტერიტორია, სადაც მდებარეობს სასტუმრო ადლონი, იყო ფაქტობრივად პარალიზებული, ვინაიდან ქართულ ემიგრანტებს სურდათ საკუთარი ხმა მიეწვდინათ მთავრობისთვის, საკუთარი ქვეყნის მთავრობისთვის, რომელიც მათი შეფასებით ატარებს თავიდან ბოლომდე რუსულ პოლიტიკას და მათი გეგმები და მიზნები არის თავიდან ბოლომდე რუსული და მათი რეალური მიზანი არ არის ქვეყნის ევროინტეგრაცია, ვისაც ჩვენ ვესაუბრეთ, ყოველას პოზიცია არის ის, რომ ხელისუფლება, დღევანდელი ხელისუფლება არის რუსული რეჟიმი, რომელსაც განაჩენს გამოუტანენ 26 ოქტომბერს, თუმცა მანამდე აქციის მონაწილეები ჩვენ გვეუბნებიან, რომ ყველგან უნდა იგრძნოს დისკომფორტი ქართული ოცნების ხელისუფლებამ და დღესაც მათ ქონდათ მცდელობა, რომ შეექმნათ დისკომფორტი და პროტესტი გამოეხატათ, როგორც თავად ამბობენ, რუსული რეჟიმის წინააღმდეგ. ეს აქცია არის ორგანიზებული მოძრაობა გზის მიერ, მოძრაობა გზას წარმოადგენენ ქართველი აქტივისტები, ბერლინში მცხოვრები ქართველი აქტივისტები და მათ მიერ ორგანიზებულ აქციას დღეს ძალიან ბევრი ემიგრანტი შეუერთდა. არა რუსულ რეჟიმს ყველაზე ხშირად ეს ფრაზა ისმოდა დღევანდელ აქციაზე. თავდაპირველად სასტუმროს მიმდებარე ტერიტორიაზე შეიკრიბნენ ქართველი ემიგრანტები, რის შემდეგაც მათ შემოუარეს, ასე ვთქვათ, სასტუმრო ადლონს და შეძახილებით ცდილობდნენ, რომ ხმა მიეწვდინათ მთავრობისთვის, თუმცა ყოველ შემთხვევაში მათთან არავინ გამოსულა, თუმცა მაინც ქართულმა აქტივისტებმა საკუთარი პროტესტი გამოთქვეს და აქცია დაასრულეს საქართველოს ჰიმნის შესრულებით. ფარისეული ნაბიჯი და ფარისეული პოლიტიკის გამოვლინება, ვინაიდან საქართველოს ხელისუფლება ხარს არ უჭერს ჩვენს ევროპულ გეს და მიგვექანება რუსეთისკენ, უჭერს ხარს რუსულ კანონს, რუსულ რეჟიმს ამყარებს და ყოველდღიურად ღისით მზისით ხედავთ თავდასხმებს ჩვენს თანამოქალაქეებზე. ეს ჩვენთვის მიუღებელია, ამიტომაც შევიკრიბეთ აქ და მივიწევთ სასტუმრო ადლონისკენ, სადაც and
დასავლური რიტორიკა, რომელიც მთელი ამის განმავლობაში ფაქტიურად არ ჩამწვალა და მიუხედავად გაფრთხილების არჩევებისა და რეკომენდაციისა, მათ მაინც მიიღეს ეს კანონი. ჩვენთვის გაუგებარია, რას ნიშნავს ეს ფარსი და მართალი გითხრათ, გერმანელი პოლიტიკოსებისთვისაც გაუგებარია. დღეს არის პარასკევი, არასასესიო კვირა, გერმანელი პოლიტიკოსები ბერლინში არ იმყოფებიან, ყველა არის თავიანთ საარჩევნო უბანში გადანაწილებული. ასე რომ გერმანული პოლიტიკური ელიტა ნაკლებად წარმოუდგენია, რომ იქ ფართოდ იყოს წარმოდგენილი. როდესაც ჩვენს მეგობრებს, ჩვენს ძმებს, ჩვენს მშობლებს და ჩვენს თანამოქალაქეებს ისინი უკლავენ, როცა მოვიდნენ ევროპაში, ისინი უკლავენ მათ ევროპულ მომავალს და ისინი მიგოქანებენ რუსეთისკენ. ამიტომ მათი აღყოფნა არის უტიფრობა, როგორც თვითონ კალადეს უყვარს, ეს არის უტიფარი და ყველა ოცნების წევრი არის უტიფარი, რომელიც აქ ჩამოდის. მიუხედავად იმისა, რომ წვიმს ძალიან ცუდი ამინდია, ჩვენ ვართ ძლიერები და ჩვენ გავიმარჯვეთ, მეგობრებო, იმიტომ რომ შეუძლებელია. არ არსებობს არავითარი ძალა, არც წვიმა, არც რუსული ოცნება და საერთოდ არანაირი ძალა, რომელიც ჩვენს ნებას და ჩვენს სწრაფვას შეაჩერებს. საქართველოს გაუმარ! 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 აი, შეძახილები სავარაუდოდ ისმოდა სასტუმრო ადლონის შიდა ტერიტორიაზე, სადაც ალჩოს ორგანიზებით ქართული ოცნების მთავრობა ესწრებოდა დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებას. ეს ღონისძიება ბევრად ადრე დაანონსდა, რამდენიმე კვირით ადრე, და ჩვენ მედია ინტერესდებოდით, ვინ იქნებოდნენ მოწვეული სტუმრები ამ ღონისძიებაზე, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ ის ადამიანები, ვისაც აქვთ კრიტიკული პოზიცია ამ ღონისძიებაზე, არ დაპატიჟეს, მათ შორის მაგალითად გერმანიაში მცხოვრები ძალიან ცნობილი ქართველი მწერალი ნინო ხარატიშვილი, ასევე პროფესორი ზალ ანდრონიკაშვილი, და ეს არის მხოლოდ მცირე ჩამონათვალი. მათ აქვს ძალიან კრიტიკული პოზიცია ხელისუფლების მიმართ და შესაბამისად ხელისუფლებას არ სურდა, რომ მცირედი დისკომფორტი მაინც ეგრძნო ამ ღონისძიებაზე. ვინ დაპატიჟა ქართულმა ოცნებამ, ახლა მაყურებელი კადრებში ძალიან კარგად ხედავს ამ ღონისძიების მოსამზადებელ პერიოდს, არჩაულია სკანდალის გარეშე, მას შემდეგ რაც ჯგუფ სალომე კორკოტაშვილმა მის ბენდთან ერთად მაგალითად გაიგო, რომ სცენა ზე მასთან ერთად ამ ღონისძიებაზე იქნებოდა ირაკლი კობახიძე, მათ საერთოდ უარი თქვეს ღონისძიებაში მონაწილეობაზე. მათ უნდა გაეფორმებინათ მუსიკალურად ეს საღამო, თუმცა კობახიძის იყოფნის შესახებ, როდესაც გაიგეს, საერთოდ უარი თქვეს ღონისძიებაში მონაწილეობის მიღებაზე. ვინ მივიდა დღეს ამ ღონისძიებაზე, სურდა გაერკვია ჩვენ კოლეგას თამარი ლურიძეს, რომელმაც დღეს სასტუმრო ადლონთან ძალიან ბევრი იმუშავა. მან დაუსვა სტუმრებს კითხვები, რა პასუხები მიიღო, ახლა შეგვიძლია ერთად მოვისმინოთ. ქალბატონ ქერთი, ქალბატონ ქერთი, რუსულ კანონს ხარს უჭერთ, გამარჯობა. ხარს უჭერთ რუსულ კანონს, თქვენ უსმინეთ ევროპელი დეპუტატების განცხადებას, ამხრივ შოლცის განცხადებას უსმინეთ. თქვენ ხართ ელჩი, უჭერთ რუსულ კანონს ხარს, დღევანდელი აქ გამოჩენა ამას ნიშნავს. საქართველოში ჩვენ გვაქვს სრული დემოკრატია, სრული დემოკრატია, ცემენ მოქალაქეებს, დემოკრატიის პირობებში ცემენ, ბატონ კონსტანტინე. დემოკრატიის პირობებში გერმანიაში მოქალაქეებს აქციებზე მონაწილეობის გამო სცემენ და დასდევენ სახლში. არისში მე ისეთი ცემა წყებავ ნახე. ბატონო ალექსანდრე, თქვენ იყავით იმ ხელისუფლებასთან სტუმრად მიღებაზე, რომელიც რუსულ კანონს უჭერს მხარს, ცხოვრობთ გერმანიაში, ევროპაში და ევროპის ლიდერები გმობენ ამ კანონს. ისეთ სისულელეს ლაპარაკობთ? სისულელეს ლაპარაკობთ. სისულელე. და არც კი ცხვენია. თქვენ არ გცხვენია დღეს იქ რო იყავით? ეხლა ძალიან გთხოვთ, რომ ძალიან გთხოვთ შეცმეთოთ ეხლა ეს საუბარი. თქვენ რომ ძანებთ ეხლა, რომ ეს არის რუსული კანონიო, ეს არის დიდი ტყუილი. და ძალიან გთხოვთ, რომ მეორეჯერ აღარ გაიმეორო. არ არის ეს რუსული კანონი? გამარჯობა. როგორი საღამო იყო? დამთავრდა? თქვენ ესწრებოდით თავრობის ღონისძიებას, ხო სწორად ხვდები? ხარს უჭერთ ხელისუფლებას, რომელმაც რუსული კანონი მიიღო? არა, არის ეს რუსული კანონი? არა. ჩვენ ქვეყანა დემოკრატიულია და იქაც ისე იქცევიან, ვისაც და ხალხს რო ცემენ? ხალხს რო ცემენ? შესწარით მაგამ, ვებს უყურე ტელევიზორში, ან დაინტერესდი. შეიძლება ვიცოდეთ ღონისძიებაზე მოსვლით ხარს უჭერთ ხელისუფლებას თუ რატომ ხარ? ხო, ხახა მე არ მაინტერესებს ახლა თქვენი კითხვები და ძალიან ხოთ სახელი და გვერდი თუ შეიძლება ვიცოდეთ? არ შეიძლება, არ შეიძლება. რუსულ კანონზე რა ფიქრობთ?
შიგნით არის ხელისუფლება, რომელმაც რუსული კანონი მიიღო და თქვენ ხართ ახლა ბერლინში. დამოუკიდებლობის ღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე დასწრებამდე ირაკლი კობახიძე საგარეო საქმეთა მინისტრთან ერთად შეხვდა სხვადასხვა ქვეყნებში აკრედიტებულ ქართველ ელჩებს, თუმცა რა პოზიცია აქვთ თუნდაც ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ, ამბასადორიალის დასრულების შემდეგ დიპლომატებს, ჩვენთვის არის უცნობი, ვინაიდან არც ერთ მათგანს გარდა გერმანიაში საქართველოს ელჩისა ლევან იზორიასი არ გაუკეთებია კომენტარი მაგალითად რუსულ კანონთან დაკავშირებით და დღეს ელჩებს მიმართა საგანგებო საქართველოს ლოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა, რომელსაც ესმის ის თუ რა მძიმე პოზიციაში არიან ახლა ელჩები და ის მოუწოდებს მათ, რომ ახლა მათ უნდა გააკეთონ რეალური არჩევანი, ვინაიდან თავიდან ბოლომდე ტყუილია სალომე ზურაბიშვილის შეფასებით ქართული ოცნების პროპაგანდა, რომ ხელისუფლება, ქართული ოცნების ხელისუფლება 2030 წელს შეიყვანს საქართველოს ევროკავშირში, შესაბამისად ახლა მათ აქვს გადაწყვეტილება მისაღები და საკუთარი არჩევანი გასაკეთებელი, ასეთია პრეზიდენტის პოზიცია. საქართველოს ელჩებო, მოგმართავთ თქვენ. მოგმართავთ დღეს, რამე თუ აქამდე არ მომეცა საშუალება, რომ არც დიპლომატიის დღეზე, არც ამბასადორიალზე, არც რომელიმე სხვა ღონისძიებაზე მომემართა თქვენთვის. და სხვათა შორის, როცა მე მიწევს სხვადასხვა ქვეყანაში ყოფნა, იქაც გარკვეულ მიზეზებიდან გამომდინარე ვერ მოხვდებით. თქვენ იქ ახართ სწორედ ამ შვაგულ ევროპაში და იქ ისმენთ ტყუილებს. ტყუილებს იმის შესახებ, რომ თურმე ჩვენი ევროპული გზა გრძელდება ჩვენი პარტნიორების მიუხედავად, რომ თურმე მაინც შეძლებს საქართველო 2030 წელს, თუ როდის არ ვიცი, შესვლას ევროკავშირში. და მე ვიმყოფებოდი სწორედ შაბათკვირას შვეიცარიაში, სადაც შეხვდი პრაქტიკულად ყველა ევროპელ ლიდერს და ისინი მეკითხებოდნენ, თუ რას ნიშნავს იმას, რომ ის, რომ საქართველო მაინც შევა ევროკავშირში, მაინც რას ნიშნავსო? იმის მიუხედავად, რომ იღებს რუსულ კანონებს და არა მხოლოდ ერთ კანონს, რუსულ კანონებს. ამიტომ მე დღეს მტკივა თქვენს მაგივრად და თქვენთვის, რომ ხართ ამ მდგომარეობაში, გაურკვევლობაში, როცა ერთი რამე უნდა თქვათ და მეორე რამე გწამთ. ყოველ შემთხვევაში მე ამის იმედი მაქვს, რომ თქვენ გწამთ იმისი, რაც გწამდათ აქამდე. ჩვეულებრივი მოქალაქეებისთვის არა ჩვეულებრივი არჩევნები ჩატარდება 26 ოქტომბერს, მაგრამ თქვენთვის არჩევანის დრო უკვე დადგა. აი ასეთი არის ყოფილი დიპლომატისა და ქვეყნის მოქმედი მთავარსარდლის საგანგებო მიმართვა ელჩების მიმართ, იმ დიპლომატების მიმართ, ვისაც სამთვეზე მეტია ხმა არა მოუღია იმაზე, რომ ხელისუფლება რეალურად ახლა არ უსებს ქვეყანას, მათ აქვთ ასეთი მცდელობა და უკლავს ევროპულ პერსპექტივას. ერთადერთი ელჩი, ვინც ღიად გაბედა და თქვა ხმა აიმაღლა ქართული ოცნების რუსული პოლიტიკის წინააღმდეგ, ეს იყო გოჩა ჯავახიშვილი საფრანგეთში, საქართველოს ელჩი, და მან დატოვა თანამდებობა, დაკავებული თანამდებობა სხვა ელჩების მხრიდან. ჩვენ ერთი სიტყვაც კი არ მოგვისმენია რუსულ კანონთან დაკავშირებით. თათია, გმადლობთ. თათია წოწონავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ვაშინგტონში კიდევ უფრო მაღალ პოლიტიკურ დონეზე ადასტურებენ სანქციების პოლიტიკა გაგრძელდება. სენატორი ჯინშაჰინი მიზანმიმართულად და კონკრეტულად ქართული ოცნების გასაგონად ამბობს, რომ სავიზო შეზღუდვები მხოლოდ დასაწყისია და სანქციები უფრო მძიმე იქნება. სენატში და კონგრესში უკვე დაიწყო მუშაობა ქართველი ხალხის აქტისა და მეგობარი აქტის გაერთიანების შესახებ, რაც მთელ პოლიტიკურ ვერტიკალში საერთო პოზიციის ჩამოყალიბებას და ერთიანი პოლიტიკის განხორციელებას ისახავს მიზნად. ეს პირდაპირ ნიშნავს, რომ ვაშინგტონი ქართული ოცნების ხელისუფლების მიმართ უფრო ხისტ პოზიციას დაიკავებს. ჩვენი ჟურნალისტი ნინო სამპურაშვილი გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, რა რეაქცია ჰქონდათ ვაშინგტონში გაკეთებულ განცხადებებზე ქართულ ოცნებაში? დიახ, საქართველოს პრემიერ-მინისტრი იყო მოპასუხე სტრატეგიული პარტნიორების მიმართ, განცხადება გააკეთა ბერლინიდან ირაკლი კობახიძემ იმ დროს, როდესაც ის ხვდებოდა ამბასადორიალზე, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასევე ევროკავშირის ქვეყნებში ელჩებს, და ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ახლა სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობა
სჭირდება ერთგვარად გადატვირთვა და ჩვენ ამ კონსულტაციებისთვის მზად ვართ, რომ პარტნიორებთან ეს კონსულტაციები დაიწყოს. თუმცა რას გულისხმობს ამ გადატვირთვის პოლიტიკაში საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ამასთან დაკავშირებით მეტი არ უსაუბრია. სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან კი გზავნილი ძალიან ნათელია. რუსული კანონის საქართველოს წინ ვერ წავა ევროატლანტიკურ გზაზე და ასეთ ვითარებაში, როდესაც ქვეყანა ღიად მიდის რუსეთისკენ, ღიად ხდება ოკუპანტი რუსეთის პარტნიორი და ზურგს აქცევს დასადგმელს, სტრატეგიული პარტნიორები ეუბნებიან ივანიშვილის პარტიას, რომ ამ შემთხვევაში მათი მხრიდან პასუხი აუცილებლად იქნება. პასუხი კი იქნება სანქციები და ამასთან დაკავშირებით განცხადებები კეთდება როგორც სენატიდან, ასევე კონგრესიდან და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. სენატში არის ქართველი ხალხის აქტი, მხარდამჭერი დოკუმენტი დარეგისტრირებული და მეორეს მხრივ კონგრესში არის მეგობარი აქტი დარეგისტრირებული და დიდი ალბათობით სენატი და კონგრესი ერთიან დოკუმენტად აქცევს ამ ყველაფერს და სწორედ აქ იქნება სანქციები დაწესებული ქართული ოცნების მაღალჩინოსნებისთვის. What we would do is put in place sanctions. ის რასაც ჩვენ გავაკეთებთ არის სანქციების დაწესება იმ პირებისთვის, რომლებიც ჩართულნი იყვნენ უცხოური აგენტების შესახებ კანონში. საპასუხო ზომები იქნება ოლიგარქიული რეჟიმის ქართველი ხალხის ნების საწინააღმდეგოდ წასვლა, უპასუხოდ არ დარჩება და ივანიშვილის უახლოესი გარემოცვის წინააღმდეგ სანქციები დაწესდება. განცხადება ამის შესახებ სენატორმა ჯინ შახინმა ნატოს საიუბილეო ვაშინგტონის სამიტის წინ გამართულ სპეციალურ ონლაინ შეხვედრაზე გააკეთა. შახინმა, რომელიც სენატში ქართველი ხალხის აქტის ავტორია, კიდევ ერთხელ გაიმეორა, რომ რუსული კანონით საერთაშორისო სადამგრობლო მისიების საქართველოში არჩევნებზე სრულფასოვნად ვერ იმუშავებენ. ივანიშვილის ხელისუფლება კი კიდევ უფრო ახლოვდება ავტოკრატიას და ხდება რუსეთის პარტნიორი. Really modeled on what Russia has done. ეს კანონი შექმნილია იმის მიხედვით, რაც რუსეთმა გააკეთა. და როდესაც ჩვენ ვესაუბრეთ არასამთავრობო ორგანიზაციებს საქართველოში, ჩვენს ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტსა და რესპუბლიკურ ინსტიტუტს, ისინი გვეუბნებიან, რომ ვერ შეძლებენ მუშაობას ამ კანონის მიხედვით. ჩვენს მიერ წარდგენილი კანონპროექტით დაწესდება სანქციები იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ჩართულნი იყვნენ ამ კანონის მიღებაში, რაც შეზღუდავს მოგზაურობას ხელმძღვანელობისთვის. იმედი გვაქვს, ეს ძალიან ძლიერი გზავნილი იქნება საქართველოს ხელისუფლებისთვის, რომ დადგება შედეგები იმის საპასუხოდ, რასაც ისინი აკეთებენ. სენატთან ერთად დამატებით სანქციებზე აფრთხილებს ოლიგარქის პარტიას კონგრესი და ჰელსინკის კომისიაც. ორპარტიულ კომისიაში რუსულ კანონზე საგანგებო განხილვა ბრიფინგი გუშინ გაიმართა, სადაც ივანიშვილის პარტიას მისი ყოფილი მრჩეველი ლინკოლ მიჩელი აკრიტიკებდა. კოლუმბიის უნივერსიტეტის ჰარიმანის ინსტიტუტის ასოცირებული პროფესორი, რომელიც 2012 წელს ოლიგარქს არჩევნებში ეხმარებოდა, ახლა ივანიშვილზე ხისტი განცხადებების გაკეთებას არერიდება და მეტიც მის იდეებს სულელურს უწოდებს. ამბობს, რომ ოლიგარქს გარშემო არავინ დარჩა, ვინც ეტყვის, რომ მისი იდეები სულელურია. Extent to which the Georgian leader Bidzina Ivanishvili ფიქრობ ხშირად ეს არის ბიძინა ივანიშვილის წესები და მას ყავს გარემოცვა რომელიც ყველანაირ სურვილს უსრულებს იმისთვის რომ ძალაუფლება ჰქონდეს და არავინ ეუბნება რომ ეს არის სულელური იდეა შესაძლებელია რომ მას აღარავინ დარჩა ვინც ეთყოდა რომ ეს სისულელეა მე ვერ დავამტკიცებ რომ ეს რუსეთიდან ნაკარნახევი ნაბიჯია მაგრამ ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა ისაა რომ ეს რუსეთის ინტერესებშია რუსეთს უწყობს ხელს და ანგრევს საქართველოს დასავლურ მისწრაფებებს. რასაც დღეს თბილისის ქუჩებში ხედავთ, არის აჯანყება, რომელიც რა თქმა უნდა ამ კანონზეა, რომელიც მათ არ მოსწონთ, მაგრამ ის ასევე გაცილებით მეტია. ქართველი ხალხი ამბობს, ჩვენ არ გსურს გზა, რომელსაც რუსეთისკენ მივყავართ. ამ განცხადებებიდან კარგად ჩანს, რომ სტრატეგიულმა პარტნიორებმა ზუსტად იციან რა ხდება საქართველოში და როგორ ართმევს ქართულ ხალხს ევროპულ მომავალს ხელისუფლება. ივანიშვილის პრემიერი კი პარტნიორების ამ გზავნილს ბერლინიდან პასუხობს და ამბობს, რომ ურთიერთობებს გადატვირთვა სჭირდება. ამ განცხადების სათქმელად და იმის სადემონსტრაციოდ, რომ ოლიგარქის პარტიას ევროპული გზიდან თითქოს არ გადაუხვევია, ირაკლი კობახიძემ ევროპასა და ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ელჩები გერმანიის დედაქალაქში შეკრიბა. ჩვენი მთავარი გზავნილი პარტნიორების მიმართ არის ეს, რომ ურთიერთობებს ჭირდება გადატვირთვა და გადასაღება ყველა მიმართულებით. ეს ხება ამერიკის შეერთებულ შტატებს, ეს ხება ევროკავშირის ყველაფერი ექვემდებარება გადატვირთვას, გადასაღებას. მთავარია, რომ ჩვენ მივიღოთ შემხვედრი ნაბიჯები, ჩვენ მსად ვართ კონსულტაციებისთვის ყველა თემასთან დაკავშირებით. ველოდებით, რომ ევროკავშირის სტრუქტურების მხრიდან იქნება გადათმული პრაგმატული ნაბიჯები. სამბოლოო ჯამში თქვენ ყველამ ნახეთ, რომ ვერც ერთი არგუმენტი ვერ იქნა წარმოდგენილი კანონის წინააღმდეგ.
Raskulis Mops, Urtier Tobabis Katat, Urtuashida Rogurts Armo Udgenia, Es Processi Oligarchis Partias, Irakli Kopahidze, Amtemaze Arsaubrops, Tumta, Rusulik Anonis Mihabit, Ivanishuma, Dasaules from Zurgiria Chiaxia, Rusetis Kenzavida, Amaze Partnerops, Kitwis Nishnebi Agarak, Shedekmats Ardakovna, Ivanishulis, Uahloisi Garamotsa, Democrat Istis, Ziris Gamot, Christadam, Shuidobian, Momitin Gabs, Zaladobis Gamma, American Shared Tabulistatabis, Sahomzipo Department, Mada Sanctira. Izolatia Nishnos. Холодом холодеет. Сакартвело стратегиули партнеры без гаражер чеба марто русеттан да не би смешем тхваши картули отсна без гдавне лиром. Рагаз гадет ультваш чирдева политика саризм холодом холод пропагандистоли. Имит оврам турамеш чирдева амко ганас имистис ромагалите. Сакартвело смокалаке ма увизо режими миго на Америке шертелуш адептан. Гасиле би ту пропарто маштабиани. Chartulova da Italian Mali Eurokavshiris tsavrebi gaqvtet es aris kartuli otsnebis chamotsrileba zalauprebidan kartuli otsnebis khelsulobashi darchena es nishnavs zalyan didi khidis chatekhvas dasavletdan da chveni kveqnis damouqideblova suvereniteti da territoruli mtlianoba de iure dges da khval de faktots emqareba da eqrdnoba soret ayam ძალიან მჭიდრო თანამშრომლობას დასავლთან. Ამის გარეშე ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება იმ ძალიან რთულ რეგიონში, რომელშიც ვიმყოფებით. არ აქვს მნიშვნელობა რა სიტყვის ირაკლი კობახიძე ამერიკის შეერთებულ შტატებთან გადატვირთვის პოლიტიკას აწარმოებს თუ არა. განაცხადი გაკეთებულია იმასთან დაკავშირებით, რომ თუ ჩვენ გსურს ამერიკის შეერთებულ შტატებთან გამარტივებული მიმოსვლა, გამარტივებული ვაჭრობა, უსაფრთხოების ახალი პაკეტი, კიდევ უფრო მეტი ფინანსური მხარდაჭერა და ეს შესაძლებლობების ფანჯარაც გამოვიყავთ, მნიშვნელოვანია რომ პირველი და უმთავრესი მოხდეს ამ ქვეყანაში პოლიტიკური ცვლილებები. დამატებით სანქციებს აანონსებენ სენატიდან და კონგრესიდან. ამ დროისთვის სენატში ქართველი ხალხის აქტი, ხოლო კონგრესში მეგობარი აქტია დარეგისტრირებული. ორივე დოკუმენტი ქართველი ხალხის მხარდაჭერას გულისხმობს, თუმცა მეორე მხრივ სენატორებისა და კონგრესმენების მთავარი მოთხოვნა ოლიგარქ ივანიშვილის უახლოესი გარემოცვისთვის შეზღუდვების დაწესება. დიდი ალბათობით ორივე აქტი ერთ დოკუმენტად ჩამოყალიბდება და ფინანსური სანქციები უკვე სახელებითა და გვარებით იქნება. Cartul armia sa americului dahmare bizgare și dar ce ne-am ucreba. Cartul iocnebis rusului politic sponze Washington ni aram hold politicul de economic ora aramet sam hadrosiv ce și iți căpsurtier tot vișez hudvas. Dar mumat genel tapala tam cu amigo tau de cuis autorizații sacti romelic americi stau de cuis buget izgam sa zgroli documenti a pirulat la bizgan maloba și act și sarto dar aris nahsene bisa cartul. Și arta bluștate sunt tavari accenti ki de vert caucasi urcue canaze somhet zegada ax romelic momovalț al spirulat mire stahmare. Თავდაცვის სფეროში. წარმომადგენელთა პალატის ეს აქტი უკვე გადაიგზავნა სენატში და დამტკიცების შემთხვევაში მხოლოდ პრეზიდენტის ხელმოწერა იქნება საჭირო მის სასამოქმედებლად. ამერიკის შეერთებული შტატები ქართული ჯარისთვის მრავალ მილიონიან დახმარებას აჩერებს. ამერიკის წარმომადგენელთა პალატამ თავდაცვის ავტორიზაციის აქტი დაამტკიცა, საიდანაც საქართველო ამოღებულია. საქართველოს შესახებ დოკუმენტში ჩანაწერიც კი არ არის გაკეთებული. სამაგიეროდ ევროპის გრაფაში საქართველოს ნაცვლად ჩასმულია სომხეთი. Ну, винме акамде НАТОსკენ მიდიოდა და НАТО სტანდარტებს აკმაყოფილებდა, ეს იყო ჩვენი ჯარი, ეს იყო ჩვენი ჯარისკაცები, რომლებიც ხარდამხარ იბრძოდნენ НАТО სამხედროებთან ერთად, რითიც საქართველოს პოლიტიკური და სამხედრო დიდი მხარდაჭერა მიიღო ამ წლების მანძილზე და ყალბია ნარატივი ქართული ოსნების, რომ ამადლის ამერიკას სამშვიდობო მისიებში ქართული ჯარის მონაწილეობას და ჯარს ეფარებიან ისინი, იმდენად უნამუშოები არიან და ამ ვითარებაში, როდესაც ჯარის დაფინანსება თავდაცვის ავტორიზაციის აქტით ნოლია და საქართველოს და ჩანაწერი გამქრალია და სომხეთზე არის საუბარი თანამშრომლობაზე, ეს პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ კრემლის ოცნება ქართულმა ოცნებამ ღიად შეასრულა. კონგრესის ქვედა პალატის მიერ დამტკიცებულ აქტს უახლოეს მომავალში სენატი განიხილავს. თუ ზედა პალატა დოკუმენტს არ დააკორექტირებს და ხელმოსაწერად პრეზიდენტ ბაიდენს ამ ვერსიას გაუგზავნის, ეს იქნება პირველი შემთხვევა, როდესაც ქართული ჯარი სტრატეგიული პარტნიორისგან ფინანსურ დახმარებას ვერ მიიღებს. საუბარია ათეულობით მილიონ დოლარზე, რასაც ამერიკა მხოლოდ საქართველოს თავდაცვაში დებდა. მაგალითად, 2022 წელს ამერიკისგან საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გასაძლიერებლად გამოყოფილი თანხა 33 მილიონ დოლარს შეადგენდა. 2023 წელს 37 მილიონ დოლარს. 2024 წელს თავდაცვის მიმართულებით ჩვენი მოკავშირე 20 მილიონი დოლარით დაგვეხმარა. 2025 წელს კი დიდი რისკი არსებობს, რომ ქართული ჯარი ამ ფინანსური მხარდაჭერის გარეშე დარჩეს.
იმართავ თავდაცვის მინისტრს, რომელმაც ერთხელ დატოვა ქართული ოსნების უმრავლესობა, გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს საგარეო კურსი იცვლებოდა და რუსეთისკენ იბრუნა მაშინ მისი თქმით პირი ივანიშვილმა. ეხლა რა განწყობაზეა მაშინ, როდესაც თავდაცვისუნარიანობა საფრთხეშია, შეერთებული შტატები ღიად აცხადებს, არა მხოლოდ სიტყვით, არამედ მათ შორის საქმით, რომ საქართველოსთან სამხედრო თანამშრომლობა ფაქტობრივად ნულს უდრის. სენატორი ჯინ შაჰინი ამერიკის ხმასთან ინტერვიუში ადასტურებს, რომ კონგრესი აქტიურად განიხილავს საქართველოსთან ურთიერთობების გადახედვას. მათ შორის ივანიშვილის გუნდის ანტიდემოკრატიული პოლიტიკის გამო არ არის გამორიცხული. ორ სახელმწიფოს შორის შეწყდეს ყველანაირი თანამშრომლობა თავდაცვის მიმართულებით. როგორც იცით, ჩვენ გვქონდა ძალიან კარგი სამხედრო ურთიერთობა მას შემდეგ, რაც საქართველომ დამოუკიდებლობა მოიპოვა. გვინდა ნათლად განვაცხადოთ, რომ ის, რაც ახლა ხდება საქართველოში, გავლენას ახდენს ქვეყნებს შორის სამხედრო ურთიერთობებზეც. მართალია, ეს ჩვენი საკანონმდებლო ინიციატივა ცალკეა წარდგენილი, თუმცა ის ასევე აისახა თავდაცვის კანონპროექტზე, რომელიც ახლახან გავიდა შეიარაღებული ძალების კომიტეტში. თუ შეერთებული შტატების სენატი კონგრესის წარმომადგენელთა პალატას დაეთანხმება და საქართველოს თავდაცვას ფინანსურად აღარ დაეხმარება, ქართულ ჯარს უდიდესი ზიანი მიადგება, რადგან სწორედ ამერიკის დამსახურებით დღეს ქართული ჯარი ნატო სტანდარტებთან შესაბამისობაშია და სწორედ ჩვენი სტრატეგიული მოკავშირის ძალის ხმევით მრავალწლიანი წვრთნების, სამხედრო სასწავლებლების გახსნისა და სხვადასხვა პროექტის შედეგი იყო, რომ საქართველოს თავდაცვა გაძლიერდა. ახლა კი ბიძინა ივანიშვილის პრორუსული პოლიტიკის გამო შესაძლოა დასავლელი პარტნიორების მხარდაჭერის გარეშე დავრჩეთ. ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს ორი ტიპის მესიჯი. ერთი ის, რომ საქართველოს დარჩები მათეულობით მილიონი და ფინანსების გარეშე, რომელიც ყოველწლიურად ეძლეოდა ქართული თავდაცვისელებს, და მეორეს მხრივ ვიცით, რომ მეგობარი აქ გათვალისწინებული არის სამხედრო პარტნიორების გადახედვა და გადახედვა პოზიტიური კონტექსტით. ანუ საქართველოს აქვს უნიკალური შანსი, რომ ის სამხედრო კოოპერაცია, რომელიც აქამდე არსებობდა შეერთებულ შტატებთან, კიდევ უფრო მაღალ საფეხურზე ავიდეს. ამისთვის საჭირო, რომ საქართველოს დაბრუნდეს დასავლურ ორბიტაზე, დასავლურ ვექტორზე. ქართული ჯარისთვის, შეერაღებული ძალებისთვის, თავდაცვის ძალებისთვის არის დამანგრეველი ხასიათის იქიდან გამომდინარე, რომ ოფიცრების გადამზადება, ტექნიკა შეერაღებასთან შეწყმა, პირადი შემადგენლობის და კვალიფიკაციის ამაღლება ზუსტად არის ამ თანხებთან დაკავშირებული და ზუსტად ამითთან გამომდინარე არის, რომ უახლოვდება საქართველოს ევროატლანტიკურ ალიანსს. ფაქტია, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს რუსული კანონის მიღების გამო უკვე დაწყებული აქვს რეაგირება. სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ დამტკიცებული პირველი სანქციების პაკეტის შემდეგ, რომლითაც საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს სავიზო შეზღუდვები დაუწესდათ, შემდგომი ნაბიჯი უკვე შესაძლოა საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გასაძლიერებლად ათობით მილიონიანი პროექტების შეჩერება იყოს. მსოფლიოს მთავარი სამხედრო ალიანსი ცვლილებების მოლოდინშია. დადასტურებულად ცნობილია, რომ ჩრდილოატლანტიკურ ალიანსს ახალი ხელმძღვანელი ეყოლება. იენს სტოლტენბერგს, რომელიც უკვე 10 წელია გაერთიანების ხელმძღვანელია, ჰოლანდიის მოქმედი პრემიერ-მინისტრი შეცვლის. მარკ რუტეს, რომელსაც კონკურენტები წყავდა, მხარი დაუჭირა ნატოს წევრთა დიდმა ნაწილმა. საბოლოო გადაწყვეტილების მიღება საჭიროებდა უნგრეთი, თუმცა საბოლოოდ შეთანხმება მაინც შედგა. ტრამპის მომთვინიერებელი ჰოლანდიის პრემიერ-მინისტრი ოქტომბრიდან ნატოს გენერალური მდივანი გახდება. მარკ რუტეს ასე მას შემდეგ შეარქვეს, რაც 5 წლის წინ დონალდ ტრამპის პრეზიდენტობისას მან ალიანსის სერიოზულ განხეთქილებას გადაარჩინა. 2018 წელს ნატოს საგანგებო სამიწვე ვითარება იმენად დაიძაბა, რომ იენს სტოლტენბერგმა ლამის შენობის ევაკუაცია გამოაცხადა. ეს ისტორიული სამიტი იყო, სადაც ამერიკის ექსცენტრიულმა ლიდერმა ევროპას თავდაცვითი ხარჯების სიმცირის გამო უსაყვედურა. ლიდერთა შეხვედრაზე საქართველოს და ის საკითხიც განიხილებოდა. მაკრონი და მერკელი ამაოდ ცდილობდნენ დაერწმუნებინათ ამერიკის პრეზიდენტი, რომ ევროპული ქვეყნების თავდაცვითი ხარჯები გაიზრდებოდა, მაგრამ ეს ერთ ღამეში ვერ მოხდებოდა. როგორც გამოცემა პოლიტიკო წერს, ნატო კოლაფსისგან ჰოლანდიის პრემიერ-მინისტრმა მარკ რუტე მიხსნა. 5 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც მარკ რუტეს ტრამპის მომთვინიერებელი შეარქვეს. 2018 წელი იდგა და ნატოს გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა ალიანსის შტაბბინიდან ყველა გაიყვანა ლიდერების, ელჩებისა და პერსონალის რამდენიმე წარმომადგენლის გარდა. ამ მომენტამდე, რამდენიმე წუთით ადრე, დონალდ ტრამპმა ჩაშალა დისკუსია საქართველოსა და უკრაინის შესახებ და გააფრთხილა ყველა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები საკუთარი გზით წავიდოდა, თუ სხვა ქვეყნები უფრო მეტს არ დახარჯავდნენ თავდაცვაზე. სიტუაცია არ ბილადრო
რომ თქვათ დაძაბული იყო. საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა და გერმანიის მაშინდელმა კანცლერმა ანგელა მერკელმა სადეს ტრამპისთვის აეხსნათ, რომ თავდაცვის ბიუჯეტის გაზრდა ერთ ღამეში არ ხდება. Თუმცა ნატოს თავდაცვის პოლიტიკის ყოფილი დირექტორი ტიმო კოსტერი, რომელიც ოთახში იმყოფებოდა, ამბობს, რომ სიტუაცია ნიდერლანდების პრემიერ-მინისტრმა მარკ რუტემ გადაარჩინა, რომელმაც დაარწმუნა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი, რომ თავდაცვის ბიუჯეტი უკვე ისედაც გაიზარდა და ამაში სწორედ ტრამპის დამსახურება იყო. ამის შემდეგ ტრამპმა სხდომა გააგრძელა და მოგვიანებით თქვა, რომ ეს იყო საოცარი ორდღიანი პერიოდი ბრიუსელში, რომლის დროსაც მან უზარმაზარ პროგრესს მიაღწია. ახლა მარკ რუტეს უნარები თავიდან გაივლის გამოცდას, რადგან ტრამპი შესაძლოა ისევ გახდეს ამერიკის ლიდერი. ნიდერლანდების პრემიერ-მინისტრი ნატოს გენერალური მდივნის პოზიციაზე ყველაზე რეალური კანდიდატია. მთავარი მოწინააღმდეგე ამ საქმეშიც ვიქტორ ორბანი იყო, რომელიც უკრაინის დახმარების პოლიტიკას არ იზიარებდა. რუტე კი უკრაინის დიდი მხარდამჭერი. სულ ახლახანს შეთანხმება შედგა, რომ ალიანსის გადაწყვეტილებებს კიევთან დაკავშირებით ორბანი ხელს არ შეუშლის. რუტე კომპრომისზე წავა და ამ სტრატეგიას გაითვალისწინებს, სანაცვლოდ კი ორბანის თანხმობას მიიღებს. ჩვენ ძალიან ახლოს ვართ გადაწყვეტილების მიღებასთან. ჩემი გადასაწყვეტი არ არის, ვინ იქნება შემდეგი გენერალური მდივანი, არამედ ეს ნატოს წევრმა ქვეყნებმა უნდა გადაწყვიტონ. თუმცა უნგრეთი, რომელიც დიდი ხანი ეწინააღმდეგებოდა მარკ რუტეს კანდიდატურას, ახლა მხარს უჭერს, ამიტომ მისარჩევას წინ ალბათ არაფერი დაუდგება. ის არის პრაგმატული, კომუნიკაბელური, ძალიან ნიჭიერი ლიდერი, რომელსაც აქვს უნარი დაპირისპირებული მხარეების შეარიგოს და გამოსავალი იპოვოს. მარკ რუტე ჰააგაში მოკრძალებულ ბინაში მარტო ცხოვრობს, კითხულობს ლექციას ყოველკვირეულ სკოლაში, დადის ველოსიპედით. წლების წინ იყო შემთხვევა, როდესაც ოფისში ყავა დაეღვარა და იატაკი თვითონ მოწმინდა. ეს უშუალობა და კვალიფიკაცია გახდა მისი 10-წლიანი კარიერული სტაბილურობის საფუძველი. მის კანდიდატურას უკვე ნატოს გენერალური მდივნის პოსტზე ყველა სახელმწიფომ დაუჭირა მხარი. ალიანსის გენერალური მდივნის პოზიციაზე ესტონეთის პრემიერის კაია კალასის კანდიდატურაც განიხილებოდა, რადგან მოკავშირეები ფიქრობდნენ, რომ დადგა დრო ალიანსის სათავეში ქალი ლიდერი მოსულიყო. თუმცა ამ ეტაპზე კონსენსუსი რუტეს ირგვლივ შედგა. კაია კალასი კი ჯოზეფ ბორელის პოსტს დაიკავებს.